ეს არის ახალი სამზა დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. მმართველი პარტია ყრილობებისთვის ემზადება. ღონისძიებები ერთ დღეს 1 სექტემბერს არის დანიშნული. ამ დღეს ნაციონალური მოძრაობა 11 ქალაქში ერთდროულად 11 შეხვედრას გამართავს. პარტიის პრეს-სპიკერი ამბობს, რომ ყრილობებზე მხარდამჭერებს, საარჩევნო პროგრამასა და პრიორიტეტებს კიდევ ერთხელ გააცნობენ. ამ ქალაქების ჩამონათვალი დაგვირგვინდება ქალაქი თბილისით. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ის, რომ თითოეულ ქალაქში საარჩევნო ყრილობაში მონაწილეობა მიიღონ შესაბამისი რეგიონის პარტიის შტაბის წევრებმა და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებმა. ქალაქ თბილისში კი შეიკრიბებიან მხოლოდ თბილისის ორგანიზაციის წევრები და მხარდამჭერები.